მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გადავიღებ ვიდეოს თუ როგორ გავაკეთოთ დეპოზიტი ბაიბიტზე, რათა ვიყიდოთ WLKN ქოინი და როგორ გადმოვრიცხოთ ეს WLKN ქოინი ჩვენს აპლიკაციაში. გავივლით ახლა დეტალურად ამ საკითხებს. გადავდივართ ბაიბიტის პლატფორმაზე. შემდეგ ვაწვევით ყიდვას. შემდეგ P2P-ს და ის ზემოთ მარჯვენა კუთხეში უნდა იყოს არჩეული ლარი ან დოლარი. ჩემთვის ხელსაყრელი არის ლარი, ვინაიდან ანგარიშზე მაქვს ლარი. შემდეგ ვირჩევთ ლიმიტებს. მინდა ამ ეტაპზე ვინაიდან საჩვენებელი ვიდეოა 10 ლარის დეპოზიტს გავაკეთებ და აი აქ უნდა ნახოთ ლიმიტები. ამ შემთხვევაში მინიმუმ 150 ლარის დეპოზიტი არის საჭირო. ამ შემთხვევაში მინიმუმ 5 ლარით შეგვიძლია დავადეპოზიტოთ. ავირჩევთ, ვაწვევით buy-ს. აი აქ ვნახულობთ ბანკებს, რომელ ბანკებში შეგვიძლია გადავურიცხოთ თანხა. TBC და საქართველოს ბანკიც აქვს. ვაწვევით ყიდვას. შემდეგ ვირჩევთ 10 ლარს თანხის რაოდენობას და ვაწვევით ყიდვას. SMS-ი მოვიდა, რომ ჩვენ ყიდვის ორდერი გავაკეთეთ. ამის შემდგომ ვაწვევით Pay Now-ს და ვირჩევთ ბანკს. აი აქ უნდა მოვუნიშნოთ რომელი ბანკიდან გვინდა ამ თანხის გადახდა. ვირჩევთ TBC-ს და ვაკოპირებთ. აქ არის მიმღების სახელი და გვარი, რომ გავიგოთ ვისი ანგარიში არის, რომ რაიმე არ აგვერიოს. გადავდივარ TBC-ზე. და გადავრიცხავ პირდაპირ ანგარიშზე 10 ლარს. გადარიცხვა შევასრულეთ და ბაიბიტზე ვადასტურებთ, რომ გადარიცხვა შესრულებულია. აქაც მოვუნიშნავთ და დავაკონფირმებთ. ამის შემდგომ ველოდებით დადასტურებას მეორე მხარისგან, რომ დაადასტუროს, რომ ჩვენ ჩავურიცხეთ ნამდვილად 10 ლარი. ამასთანავე გაითვალისწინეთ, რომ გადარიცხვა შესაძლებელია არ მოხერხდეს საქართველოს დროით 12 საათისთვის, რადგან ბანკებს ხშირად აქვთ დღის დახურვა და ამიტომ ტრანზაქცია რჩება გადარიცხვებში, მიმდინარე გადარიცხვებში და ცოტა მოგვიანებით ისახება. ამიტომ ამან არ დაგაბნიოთ და გაითვალისწინეთ ყოველთვის, რომ დაახლოებით 11 საათიდან პირველი საათის შუალედში მაინც და მაინც დიდ თანხებს ნუ გადარიცხავთ და ნურს გააქეშებთ, იმიტომ რომ დროში შეიძლება გაიწელოს და ამიტომ გაითვალისწინეთ. დაველოდები ახლა აქვს 10 წუთი, რომ დაადასტუროს. შეგვიძლია მივწეროთ, აი ჩათის ფუნქცია არის, მაგრამ არ ვთვლის საჭიროდ, ვინაიდან მალე დაადასტურებს. აქედან ორდერის გაუქმება შეგვიძლია და ასე შემდეგ, ეს არ გვჭირდება, ვინაიდან არასდროს არ შემქმნია პრობლემა ეს P2P-ზე, რაც ვინც არიან ბაიბიტზე, ყველანი პატიოსნად ასრულებენ თავის სიტყვას. აი დამიდასტურა უკვე ამ 10 ლარის ჩარიცხვა და ეს მექნება ახლა მე აი funding account-ზე ჩამერიცხა. ახლა გადავიტანოთ ეს spot ანგარიშზე. აქ ვირჩევთ ტეცერს მაქსიმუმ და გავუშვათ.
მოკლედ ეს ოპერაცია დასრულებული არის, დეპოზიტი გაკეთებულია. ჩვენი 10 ლარი უკვე სპოტ ანგარიშია. შეგვიძლია გადავიდეთ ეხლა აქ ტრეიდში, ქვემოთ. აქედან თუ სხვა ქოინზე ხართ შესული, ასე ვთქვათ, გახსნილი გაქვთ ორდერი სავაჭროდ, შეგიძლიათ მოძებნოთ WLKN ქოინი. აი ასე და გადახვიდეთ უკვე ლიმიტით ან მარკეტ ორდერით შეხვიდეთ. გადავხედავ ახლა ჩარტს რა ხდება. ფასი საკმაოდ დაწეული არის. და ახლა შესაძლებელი არის, საკმაოდ კარგი პოზიცია იმისთვის, რომ ვიყიდო. ცოტას დაველოდები და ყიდვის პროცესსაც გაჩვენებთ. როცა ვიყიდი ამ WLKN coins, აქ გაითვალისწინეს, რომ მინიმუმი გადასარიცხი, აი აქ უკვე ნაყიდი მაქვს 68 ცალი და მინდა რომ დავამატო კიდევ. გაითვალისწინეთ, რომ მინიმუმ გადასარიცხი თანხის რაოდენობა, ან WLKN-ის რაოდენობა არის 100. საკომისიო მიაქვს 1 ჯერჯერობით. ადრე ქონდა 6 WLKN-ის საკომისიო. ანუ მინიმუმ 101 ცალი უნდა გქონდეს ანგარიშზე, რომ მოვახდინოთ ჩვენი კრიპტო ბირჟიდან ჩვენს WLKN აპლიკაციაში გადარიცხვა. დაველოდები კურსის ცვლილებას, კიდევ დავაკვირდები და შემდგომ ვიყიდი და გადავრიცხავ თანხას და გაჩვენებთ ამას დეტალურად. მეგობრებო, ესე გავაკეთეთ დეპოზიტი. ეხლა უნდა ვიყიდო WLKN coin-ი, რადგან გადავრიცხო ჩვენ საფულეში. ეხლა დაველოდე კურსი, აი ვიდეოს ჩაწერის დასაწყისში იყო რაღაც აქ მერყეობდა და ჩამოვიდა, დაიწია ფასმა. ვფიქრობ ეხლა ვიყიდო თუ არა, ეხლა შევიძენ ისევ. ეს თანხა მაქვს funding wallet-ზე, გადავიტან. მხოლოდ სპოტიდან შეგვიძლია ვაჭრობა სპოტ ანგარიშიდან. შევდივართ ტრეიდში, აქ ვირჩევთ WLKN coins. აქ შემიძლია მე დავაყენო ორდერი 3.95-ზე მაგალითად, მოუმატებ ერთს. ეს არის ლიმიტ ორდერი, როცა ფასი მიაღწევს ამას, იყიდის ავტომატურად. დავადასტურებ. აი, ჩემი ორდერი ჩაჯდა აქ 426. 92 და 57, აი ჩემს ზემოთ კიდევ ვიღაცამ დააყენა. თუ კი მე შევალ მარკეტით, ამ შემთხვევაში ვიყიდი აი ამ კურსზე, აი პირველი, რომელიც არის ზემოთ 4001. შემიძლია ეს ორდერი ჩავხსნა, გავაუქმო და 84 ზევით დავაყენო მაგალითად. როდესაც ფასი მიაღწევს ამას, ან ვინმე გაყიდის ამ რაოდენობის WLKN coins, ჩვენი ორდერი დადასტურდება და ჩაგვერიცხება შესაბამისი რაოდენობის WLKN ანგარიშზე. ეს იყო ლიმიტ ორდერი, ამას ჩავხსნი. ახლა გადავალ, შევცვლი აქ market orders, მივუთითებ მთლიან რაოდენობას და ვიყიდი პირდაპირ მარკეტზე. ამ შემთხვევაში ორდერი არ იხსნება, არაფერი არ ჭირდება, პირდაპირ მარკეტის ფასით ვყიდულობთ WLKN coins. გადავალ ახლა, ჯამში მაქვს უკვე 160 ცალი. გაჩვენებთ ახლა როგორ უნდა გადავრიცხოთ. ვაწვევით ამ WLKN coin-ზე და შემდგომ ვაწვევით განაღდებას. აქ მაქვს მისამართების ჩამონათვალი, სადაც ვრიცხავ ძირითადად. აი ამ მისამართზე მინდა გადავრიცხოთ. თქვენ შემთხვევაში გაჩვენებთ როგორ უნდა მოიქცეთ. ვინც პირველად რიცხავს. შევდივართ აპლიკაციაში.
აი აქ ვაწვევით დეპოზიტს, ვაკოპირებთ ამ ლინკს. შემდეგ ვაწვევით address books, აი აქ ყვითლად რომელიც აწერია. და ქვემოთ არის დამატება. აქ ვეძებთ აი ამას WLKN-ს, რომელი ქოინია. აქ ვწერთ იმ address-ს. რაც დავაკოპირეთ. აქ რა თქმა უნდა იყოს სოლანას ქსელი. აქ შეგიძლიათ ჩაინიშნოთ დასახელება ან ქართულ ენაზე, ან უცხოურ ენაზე, ვისი აკაუნთია, რას წარმოადგენს, რა მისამართია, რომ ადვილად გარჩევადი იყოს თქვენთვის. მე ვინაიდან უკვე დამახსოვრებული მაქვს, მეორედ აღარ დაიმახსოვრებს, ამას გამოვალ. აქედან მისამართების ჩავნათვალში ავირჩევ ჩემ მისამართს ამას და აუცილებლად გადავამოწმებ. როცა პირველად ამატებთ, უნდა გადაამოწმოთ მისამართი. მინდა ყველა გადავრიცხო symbols და confirms გავაკეთებ. აქ არის ყველა მონაცემი, ერთი WLKN ქოინი არის საკომისიო, დამიჯდება 159.6. უკვე გადავრიცხეთ. ჩვენი ქოინები ბალანსიც არა გვაქვს და საიდან უნდა ვნახოთ ახლა ეს. შევდივართ spot ანგარიშზე. ვაწვევით აი აქ. ეს არის დეპოზიტების მხარე, აქ ჩანს თუ რამდენი არის ჩამორიცხული. აქედან ავირჩევთ withdraw განაღდებას და მიჩვენებს რამდენი არის განაღდებული. აქ დავაწვევით ბოლო orders და ვნახავთ, რომ გაგზავნილი არის ჩვენი 159.6 WLKN ქოინი. Baybit აღარ გვჭირდება. გადავალ უკვე აპლიკაციაში. ხედავთ, რომ უკვე ჩარიცხული მაქვს ეს თანხა. და ასე შეგიძლიათ თქვენი საბანკო ანგარიშიდან შეავსოთ Baybit-ის დეპოზიტი, შეხვიდეთ მარკეტზე, იყიდოთ ან ლიმიტ ორდერით, ან მარკეტ ორდერით WLKN ქოინი და გადმორიცხოთ თქვენ საფულეში. შემდგომ როგორც ჩათვლით საჭიროთ, ისე გამოიყენებთ. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოწერაც არ დაგავიწყდეთ და ვისაც აინტერესებს თქვენს მეგობრებს და ახლობლებს შეგიძლიათ გაუზიაროთ, რათა შეცდომის გარეშე გააკეთონ ეს ტრანზაქციები. წარმატებებს გისურვებთ ყველას.